მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც გვისმენს FM 103.8-ზე რადიო პალიტრის ეთერით და ასევე მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს ტელეკომპანია პალიტრა ნიუსის ეთერით. როგორც იცით, შედგა დონალდ ტრამპისა და ვლადიმერ პუტინის სატელეფონო საუბარი, იყო შეთანხმება არის იმის შესახებ, რომ ენერგეტიკულ ობიექტებზე არ იქნება დარტყმები, თუმცა ჯერჯერობით რუსეთი შეტევებს არ აჩერებს, მაგალითად ვლადიმერ ზელენსკიმ თქვა ასეთი რამ, პუტინის სიტყვები რეალობისგან განსხვავდება, ამბობს ის ვლადიმერ ზელენსკიმ ფინეთის პრეზიდენტთან ალექსანდრ სტუპთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა ამის შესახებ. პუტინის ტრამპთან საუბრის შემდეგ, როდესაც პუტინმა თითქოს და ბრძანება გასცა, რომ უკრაინის ენერგეტიკულ ობიექტებზე დარტყმები შეჩერებული იყო, უკრაინის ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას, საავადმყოფოებსა და ტრანსპორტს 150-მა დრონმა დაარტყა. პუტინის სიტყვები რეალობისგან ძალიან განსხვავდება და სწორედ ამიტომ გჭირდება რუსეთზე ზეწოლა. ჩვენი თავდაცვის შესაძლებლობების მხარდაჭერისთვის ფინეთის მადლობელი ვარო, თქვა მან. მისი თქმით, უკრაინისთვის წითელ ხაზს ოკუპირებული ტერიტორიების რუსეთის ნაწილად აღიარება წარმოადგენს. ჩვენ ამას არ დავთანხმდებითო, განაცხადა ზელენსკიმ. უკრაინის პრეზიდენტის ცნობით, დღეს აშშ-ის პრეზიდენტთან დონალდ ტრამპთან სატელეფონო საუბარს გამართავს. ჩვენ ჯიდაში მართლაც კარგი შეხვედრა ჰქონდა და ვფიქრობ, რომ ყველაფერი სწორი მიმართულებით წარიმართა. გარდა რუსეთის ცდილობებისა, დღეს დონალდ ტრამპთან შემდეგ ნაბიჯებს განვიხილავ და ასევე პუტინთან საუბრის დეტალებსაც მოვისმენო, განაცხადა ზელენსკიმ. ამ დროს ვნახოთ, როგორ ეხმაურებიან რუსეთიდან ამ საუბარს. ვლადიმერ პუტინი და დონალდ ტრამპი ერთმანეთს ემდობიან. ამის შესახებ კრემლის პრესვიკერმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა ბრიფინგზე. შემიძლია დარწმუნებით თქვა, რომ პრეზიდენტებს ტრამპსა და პუტინს ერთმანეთის კარგად ესმით, ერთმანეთს ემდობიან და რუსეთ-ამერიკის ურთიერთობების ნორმალიზების გზაზე ეტაპობრივად სვას გეგმავენო, თქვა პესკოვმა. მან აღნიშნა, რომ ვლადიმერ პუტინსა და დონალდ ტრამპს რუსეთსა და აშშ-ს შორის ურთიერთობების აღდგენის ძლიერი სურვილი აქვთ. ძალიან ბევრი რამ იყო, რაც წინა ადმინისტრაციის დროს გაფუჭდა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ურთიერთობების აღდგენას ორი ქვეყნის პრეზიდენტის ნების მხარდაჭერი დრო და ძალისხმევა დასჭირდება. ორი პრეზიდენტის ძლიერი სურვილი საუკეთესო გარანტია იმისთვის, რომ ამ გზას ყველა გაივლის, როგორც ამერიკაში, ისე რუსეთშიო, ამბობს ბატონი პესკოვი და აგერ დიმიტრი მედვედევის გამოხმაურებასაც წაგიკითხავთ. პრეზიდენტ პუტინსა და ტრამპს შორის გამართულმა სატელეფონო საუბარმა დაადასტურა, რომ სასადილო ოთახში მხოლოდ რუსეთი და ამერიკა. მთავარი კერძი კი კიევური კატლეტია, განაცხადა ბატონმა მედვედევმა. პრეზიდენტ პუტინის და ტრამპს შორის გამართულმა სატელეფონო საუბარმა ცნობილი იდეა დაადასტურა. სასადილო ოთახში მხოლოდ რუსეთი და ამერიკა, მენიუში კი მსუბუქი აპეტაიზერებია: ბრიუსელის კომბოსტო, ბრიტანული შემწვარი თევზი, კარტოფილი და პარიზული მამალი. მთავარი კერძი კი კიევური კატლეტია. გემრიელად მიირთვითო, წერს იქზე ბატონი მედვედევი. მოკლედ დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან გიორგი ლაბაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ამერიკის ცოდნეობის დოქტორანტი, გიორგი მელაშვილი, ევროპულ ქართული ინსტიტუტის ნახუცდებელი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გიორგისგან დავიწყებ. არჩევნების წინ ის ტრამპის მიმართ ისეთ პოზიტიურად იყო განწყობილი მახსოვს. დღეს რა დამოკიდებულება გაქვს აი მისი ამ დღე პოლიტიკიდან გამომდინარე? მადლობა მოწვევისთვის, ჩვენს მივესალმები. ხო, სამწუხაროდ ტრამპის ესე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკური ამოცანები თლად ისეთი არ არის, როგორც ვთქვათ, ჩვენ ვაკეთებდით დასკვნებს მისი პირველი ვადიდან გამომდინარე, როდესაც, მოდით პირდაპირ ვიტყვი, იგი არ ყოფილა რბილი რუსეთის მიმართ, პირდაპირ ესა პირველი ვადის დროს. მან საკმაოდ ხისტი ნაბიჯები განახორციელა, იგივე უკრაინისთვის იარაღის გადაცემა იქნებოდა ეს თუ სანქციების დაწესება სხვადასხვა მიმართულებებით. თუმცა, როგორც ჩანს ტრამპის ადმინისტრაციისთვის, უკრაინაში მიმდინარე ომი არც ისეთი მარტივად გადასაწყვეტი აღმოჩნდა, როგორც ისინი ადმინისტრაციის წევრები თავდაპირველად ამბობდნენ, მოგვეხსენება ჩვენ ეს 24 საათში ომის დასრულების სტრატეგია და რომელსაც ტრამპმა ბოლოს უწოდა, რომ ეს იყო სატირული, მისი ეს განცხადებები. ამდენად, მის წინაშე და მათ წინაშე არის ძალიან მძიმე გამოწვევა. ერთის მხრივ ცალსახაა, რომ ამერიკელებს არ სურთ, რომ უკრაინის ინტერესები შეილახოს ბოლომდე და მეორეს მხრივ მათ ისიც უნდათ, რომ ომი რაღაცნაირად დაამთავრონ და ამ მიმართულებით იძულებული არიან რუსეთს კოჭი გაუგორონ და რაღაცნაირად
დაუყავა მეტგვარად, რაც ისტორიულად არასდროს არ დამთავრებულა პოზიტიურად ასეთი პრეზიდენტის შემთხვევაში. ხო, ყველა პრეზიდენტს თითქოს ასე იწყებს, ხო, ამერიკის პრეზიდენტი, რომ აი, გადავტვირთავთ რუსეთთან, იმათ ვერ მოვაგვარებთ, ჩვენ მოვაგვარებთ, მაგრამ ტრამპი ხომ არ არის პირველად პრეზიდენტი. არა, პირველი მანამდე იყო და ცადა ხო ასეთი რაღაცეები. კი, ნამდვილად ეგრეა. თუმცა ტრამპის პირველი ეტაპის დროს სხვა საგარეო სტრატეგიული ამოცანები ჰქონდა ამერიკას და მის დროს უკვე სრულიად სხვა არის. კიდევ მეორე უკრაინის ომი და მისი გადაწყვეტა როგორც ჩანს აღმოჩნდა კიდევ უფრო რთული ვიდრე თქვათ ისინი მოულოდნեն. იქნებოდა ეს რუსეთთან ურთიერთობა, იქნებოდა ეს უკრაინის პასუხები თქვათ ამ ყოველდღიურ დაკავშირებით. რამაც არ გაამართლა მათი მოლოდინი და პროცესები შეიყვანა ჩიხში. ამასთან ერთად აქ იკვეთება ტრამპის ინტერესები ახლო აღმოსავლეთში, ირანის მიმართ გააქტიურება, მას უნდა რომ მაქსიმალურად დაასუსტოს ირანი და როგორც ჩანს რუსეთის და ირანის ერთმანეთისგან დაშორება არის მისი ერთ-ერთი ესე ვთქვათ სურვილი და ამოცანა, რისთვისაც მას შეიძლება დასჭირდეს გარკვეული პოზიციების დათმობა უკრაინაში. რაც ჩვენთვის და უკრაინისთვის არის ასეთი განუზომელი ტრაგედია, თუმცა ეს თუ მოხდება ამერიკის საგარეო პოლიტიკის ამოცანებში, ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა გავლენის მოხდენას ვერ შევძლებთ, რადგან ირანი გახლავთ ამერიკისთვის ნომერი პირველი სამიზნე, იქიდან გავაბნარე რომ დადასტურებულია ფაქტები, რომ ირანმა და ირანის დაზვერვამ სცადა მისი ორჯერ მისი ლიკვიდაცია, რაც საბოლოო ჯამში არ გამოვიდა, თუმცა ფაქტი რომ სცადა, ეს უკვე მისთვის საკმარისია და ეს ჰუტების მიმართ იერიშები, რაც ბოლო პერიოდში განხორციელდა და ისრაელის მხრიდან ირანის მოკავშირეთა თავდასხმებით ამის მაგალითია. ნახოთ როგორ განვითარდება საბოლოო ჯამში, თუმცა ჩემი შეფასება ერთგვარი არის, რომ შესაძლებელია ირანის და რუსეთის გათიშვის მიმართულებით ამერიკამ მოაჩიოს სტრატეგია, რომ რაღაც დონეზე დაუთმოს რუსეთს, რათა ირანის მიმართ უფრო ხელები გახსნილი კონდეს. კი ბატონო, გიორგი, შენ რას ფიქრობ ამ საუბრიდან გამომდინარე რომ ვისაუბროთ? ხო, ნახეთ ახლა ჩვენ რუსებს უნებრივია გაუხარდათ, იმიტომ რომ ფაქტობრივად აბრუნებს საერთაშორისო ურთიერთობებში პუტინს, რომელიც იყო იზოლირებული, ყოველთვის დასავლური სამყაროსთან იყო იზოლირებული და რაღაც ომის დამნაშავედ გამოცხადებული. ახლა პუტინი, აგერ ტრამპი მას ელაპარაკება, მალე ხელს ჩამოართმევს ალბათ, შეხვედრაც შედგება და შესაბამისად მედვედევის ეს პოსტიც რაც წავიკითხე ამაზე მეტყველებს, რომ ჩვენ დიდი ბიჭები გადავწყვეტ რა ყველაფერს და ევროპას კი არახუშუაში არ არის არა თუ უკრაინა. ხო, მედვედევის პოსტზე კომენტარის გაკეთება ცოტა კომიკური არის, იმიტომ რომ ეს ადამიანი სრულიად არადეკვატურად იქცევა და არადეკვატურ პოსტებს დებს, რომელთა მთავარი მიზანი არის შიდა აუდიტორიის გამწვანა. რაღაცას ვეყრდნობა ის, ამის საფუძველი ხომ ის ტრამპმა. იმას რაც ჩამოთვალე, რომ ტრამპმა ტრამპი თუნდაც მას ელაპარაკება. ერთ-ერთზე ელაპარაკება უკრაინის გარეშე, ევროპის გარეშე, ამან მისცა საფუძველი, რომ ეს თქვას, რომ ისევ ჩვენ ვართ თავარი. ხო, მე არ ვთვლი, რომ რამე საფუძველი მისცა, მოდი დავიწყოთ იმით, რომ ტრამპს თავისი ამოცანები აქვს, მისი ამოცანა არის ამ კონფლიქტის მაქსიმალურად სწრაფად მოგვარება, იმიტომ რომ ეს იყო მისი წინასაარჩევნო დაპირება, როგორც კი გავხდები პრეზიდენტი, მომავალ დღეს უკრაინაში მშვიდობა იქნება და ასე შემდეგ. მიახლოებით იგივე ჩვენ ვხედავთ ისრაელთან მიმართებით, ისრაელი-პალესტინის საკითხთან დაკავშირებით და აქაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ მე ვიტყოდი სისტემატიური საგარეო პოლიტიკური მიდგომა, რომელსაც იჩენს შეერთებული თეთრი სახლის ეს კონკრეტული ადმინისტრაცია. ეს არის ეგრეთ წოდებული shuttle diplomacy, დიპლომატია, რომელიც გულისხმობს ორივე მხარესთან დამოუკიდებელ კომუნიკაციას და შემდეგ ერთგვარი მედიატორის როლის შესრულებას. უკრაინისთვის ეს არის სრულიად მიუღებელი ბუნებრივი არის, იმიტომ რომ წინა ბაიდენის ადმინისტრაცია იყო აქტიურად ჩართული, ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულად და აქტიურად უჭერდა მხარს უკრაინას, მოქმედი ადმინისტრაცია ცდილობს რომ გახდეს არა კონფლიქტის რომელიმე მხარის მხარდამჭერი, არამედ მედიატორი. ანუ ეს უნდა გავიაზროთ. იგივეს აკეთებენ ისრაელი-პალესტინის შემთხვევაში, როდესაც ელაპარაკებიან ცალ-ცალკე პალესტინელებს და ცალკე ისრაელს და იგივეს აკეთებენ უკრაინის შემთხვევაში. ანუ რაღაცა გამორჩეული, განსაკუთრებული დამოკიდებულება უკრაინისადმი მას არ აქვს. ეს არის მისი საგარეო პოლიტიკური მიდგომა. აქ ჩვენ ასევე ვხედავთ რამდენიმე დადებით გარემოებას, რამდენიმე უარყოფით გარემოებას. ის რომ ხდება რუსეთთან მოლაპარაკება,
ძალიან ბევრი ადამიანისა თუ ქვეყნისთვის არის ცუდი გარემოება, იმიტომ რომ იყო არაერთი მცდელობა რუსეთთან კომუნიკაციის, მათ შორის უკრაინის თემაზე, იყო ეს ავადსახსენებელი მინსკის ხელშეკრულებები, მანამდე იყო ბუდაპეშტის მემორანდუმი, მანამდე კიდევ უამრავი მცდელობა, რომ რუსეთი ინტეგრირებულიყო დასავლური უსაფრთხოების არქიტექტურაში და საერთოდ ამ პანევროპული უსაფრთხოების არქიტექტურაში. ევროპა და ზოგადად უსაფრთხოება ლისაბონიდან ჯერ იყო ვლადივოსტოკამდე, შემდეგ ეხლა უკვე გვაქვს თბილისამდე და ეს ყველაფერი არის თავიდან ბოლომდე რუსეთის ქმედებების შედეგი. ამ ადმინისტრაციას გავიგეთ აქ ისე ჩანსო თითქოს ამ ადმინისტრაცია რუსეთს არ აკისრებს პასუხისმგებლობას. ამ სწორედ იმ სურვილიდან გამომდინარე რომ მოდი მე შუამავალი ვიქნები, გამოვდის რომ რუსეთს შერჩეს უნდა ყველაფერი, რაც გააკეთა აქამდე ომის დანაშაულები, შერჩეს უნდა ეს შეჭრა სხვა ქვეყანაში, მხოლოდ იმის გამო რომ თუ ეხლა ადგება და შეწყვიტავს ცეცხლს. ეს მიდგომა არის. ხო? პასუხისმგებლობა არ ეკისრება რუსეთს. პასუხისმგებლობა შუამავალი ვარ და მოდი ერთნაირად დაველაპარაკები უკრაინასაც და რუსეთს და პასუხისმგებლობას ერთნაირად დავაკისრებ და ასე ის კი არა პირიქით უკრაინას უფრო დააკისრეს, ხო? ომის აცილება შეეძლო თავიდან ზელენსკისო და ეგრეთ განცხადებები აკეთეს. ხო, ნუ განცხადებების ამარა ჩვენ არ უნდა ვიყოთ თავიდანვე, მაშინ როდესაც მთელი ვაივიში იყო დაწყებული იმის გამო, რომ შეერთებულმა შტატებმა შეუწყვიტეს უკრაინას სადაზვერო ინფორმაციის მიწოდება, მაშინაც ვამბობდით, რომ ჩვენ და დაველოდოთ, შევხედოთ როგორ განვითარდება მოვლენები და შემდეგ ვამბობდით, რომ ძალიან დიდი ალბათობით ეს აღდგებოდა, როგორც კი ზელენსკი აჩვენებდა მზაობას კომუნიკაციაზე. ეს კომუნიკაციაზე მზაობა იყო ნაჩვენები, შესაბამისად შეიარაღება და ის სადაზვერო ინფორმაციის მიწოდება განახლდა. აქ უფრო მნიშვნელოვანი არის კიდევ ერთხელ არა იმდენად გეოპოლიტიკური საკითხი, რომელიც სულ სხვა განზომილება არის, ეს საერთოდ სხვა თამაში მიდის ევროპის გაძლიერების კუთხით და ამაზეც იმედი მაქვს მე ვისაუბრებთ, არამედ ის დაპირება, რომელიც ტრამპმა მისცა საკუთარ ელექტორატს და ის ამოცანები, რომელიც მას აქვს საკუთარ ელექტორატთან შესასრულებლად ის მზად არის თქვა უკრაინა დაჩაგროს ამ ამბავში. ამაზე არის საუბარი. სიტყვა დაჩაგროს მე არ გამოვიყენებდი, მაგრამ ის მზად არის უფრო მეტი რამე დათმოს, ვიდრე მისმა წინამორბედმა. ამაში გეთანხმებით. მას ვინ ეკითხება უკრაინა თუ არ დათმობს, ხო? ხო, ეს კიდე მეორე ეს სხვა თემა არის, რომ უკრაინა შეერთებულ შტატებს არ შეუძლიათ დათმონ ის, რაც არ არის მათი. ბუნებრივია. უკვე ამბობენ, რომ აი ყირიმი გამოვიდა, ხო, რაღაც ინფორმაციები, ოფიციალური არ გამოგაჟონა, რომ აი ყირიმის დათმობაზე თანახმა არიან. ოფიციალური ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით არ ყოფილა, იყო გარკვეული გაჟონვები და ამ გაჟონვების სანდოობა ცალკე საკითხი არის, მაგრამ ზოგადად მაგიდაზე რომ შეიძლება ვიღაცას, რომელიმე მხარეს სურდეს გარკვეული დათმობები, ეს გასაგები არის და მისაღები არის. აქ მთავარი არის პირველი უკრაინის პოზიცია და ჩვენ ვნახეთ ზელენსკის განცხადება, ჩვენ ვნახეთ სიბიხას უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება, ჩვენ ვნახეთ სხვა არაერთი განცხადება, რომ უკრაინისთვის ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი არის წითელი ხაზი. ეს აბსოლუტურად ლოგიკური არის, ბუნებრივი არის და ასეც უნდა იყოს. ნებისმიერი დათმობა ნებისმიერი თანხმობა იმაზე, რომ შეიძლება ქვეყნის ტერიტორია შეიცვალოს აგრესიული თავდასხმის შედეგად, ეს არის სრულიად განადგურება იმ საერთაშორისო წესრიგის უკანასკნელი ბასტიონების, რაც ჯერ კიდევ არსებობს. ამიტომ უკრაინა ამაზე არ წავა, ეს უკვე გასაგები არის, შეიძლება იყოს მასზე გარკვეული წნეხი ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა უკრაინის წაგება ისევე არ შედის შეერთებული შტატების ინტერესებში, როგორც არ შედის რუსეთის სრული განადგურება. ამაში არის პრობლემა და ამაში არ არის თანხვედრა შეერთებული შტატების და ევროკავშირის ინტერესებს შორის უკვე ამჟამად. და ჩვენ ამას დავინახავთ გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო მეტად. ამას ემატება კიდევ ორი გარემოება. პირველი ეს არის ტრამპის გამოცდილება ავღანეთთან მიმართებით, როდესაც ის მან დაიწყო გასვლის პროცესი, შემდეგ ეს პროცესი არ დასრულებულა და ბოლოს ბაიდენს დაბრალდა ყველაფერი, რაც მოხდა ავღანეთში. ეს დაჩქარებული გამოსვლა იქიდან, რაც ჩემი თვალს სამართლიანი არ იყო, მაგრამ ეს კიდე ცალკე თემაა. მეორე საკითხი არის ის, რომ აშკარად შეერთებული შტატების ყოველ შემთხვევაში ამ ადმინისტრაციის საგარეო ფლანგი არის დაინტერესებული ჩინეთთან დაპირისპირებით. ეს არის მათთვის მთავარი ამოსავალი წერტილი. და ამ დაპირისპირების ფარგლებში ისინი რუსეთს უყურებენ არა როგორც შეერთებული შტატებისთვის ეგზისტენციალურ საფრთხეს, არამედ როგორც შესაძლო მოკავშირეს. ამერიკულმა დიპლომატიამ ერთხელ მსგავსი რამ უკვე გააკეთა, ჩვენ გვახსოვს 70-იან წლებში ნიქსონის საიდუმლო ვიზიტები ჩინეთში და ჩინეთის
შემოbrუნება მოსკოვი პეკინის ღერძიდან ამერიკისკენ. ეხლა უნდათ იგივეს გაკეთება, ოღონდ რადგანაც ეხლა უკვე მოსკოვი არის უმცროსი პარტნიორი, მოსკოვთან შემთხვევაში. მე არ მგონია, რომ ეს არის რეალისტური სტრატეგია, ან სტრატეგია, რომელიც შეერთებულ შტატებს მოუტანს რამე ტიპის სტრატეგიულ უპირატესობას, უბრალოდ იმიტომ, რომ ფიზიკურად ინტერესები იმდენად განსხვავებული არის მათი, რომ მათი ხელოვნური დაახლოება იქნება ძალიან არასტაბილური და საბოლოო ჯამში ცუდად დამთავრდება უპირველეს ყოვლისა შეერთებული შტატებისთვის, იმიტომ რომ ამაში მას მოუწევს ძალიან დიდი საფასურის გადახდა, როგორც უკრაინის სახით, ასევე ევროპასთან ურთიერთობების სახით და არ მგონია, რომ შეერთებული შტატების ინტერესებში ეს შედიოდეს. ეხლა, როგორც ჩანს, ჩვენ ვართ ძალიან ესეთ სუდ პერიოდში, იმიტომ რომ იტესტება სხვადასხვა მიდგომები, იტესტება სხვადასხვა წითელი ხაზები და საბოლოო ჯამში მათ შორის უკრაინის კონფლიქტთან მიმართებით რეაგირება მოხდება ამ წითელი ხაზების მიხედვით. იგივე მოხდა ისრაელი-პალესტინის შემთხვევაში, როდესაც ტრამპმა დაანონსა ეს პალესტინელების შესაძლო გაძევების იდეა ამ ტერიტორიიდან. იმ წუთასვე მიიღო მკვეთრად უარყოფითი რეაქცია მთელი მსოფლიოდან და ეს იდეა უკვე აღარ ჟღერდება. ასე ახლაც იგივე ხდება. ხდება დაწესვა. ნახოთ, მაგრამ ჯერჯერობით ახლა ბოლო რას თქვა ტრამპმა, პუტინმა მითხრა, თუ წინააღმდეგე არ ხარ მეგობარო, არ მსურს რომ ტრად გხედავდე. მან ეს ძალიან მტკიცე თქვა ტრამპი ამბობს რა პუტინზე. მე ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა პუტინთან, ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა პრეზიდენტ სისთან, ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა კიმ ჩენ ინთან და ეს ძალიან კარგია ამბობს ტრამპი და აი რაღაც აი ამაზე აგებს თითქოს ასე ჩანს გეოპოლიტიკას და არის გიორგი აი რა ხო გავიგე მაგრამ ამ რა შეიძლება ამან შედეგი მოიტანოს ეხლა რომ პუტინი დააბრუნო შენ იმაზე რა შედეგი ის არის რომ არ მიდის პირდაპირი კონფრონტაცია თქვათ ეხლა მარტო პუტინი ხო არ უხსენებია იქ სი ძინპინიც კი ახსენე რომელზეც თქვა რომ აი როგორც ახსენე რომ ჩემი მეგობარიაო და კიმ ჩენ ინიც თავისი მეგობარია ეხლა ხო არა და კიმ ჩენ ინი არის ამერიკის საგარეო პოლიტიკის ამოცანებში და ყველანაირ დოკუმენტებში რა წერია უშუალოების საფრთხე და ჩინეთი საერთოდ ტრამპის მოკავშირე ორგანიზაციების Heritage-ის მაგალითად Heritage Foundation-ს მისი ესე იგი ამოცანების ნომერი პირველი გამოწვევა არის ჩინეთი და ხა მისი მეგობარი როგორ არის სი ძინპინი ხო ხა ეს არის რა ვიცი ხა ტრამპს დიპლომატიას ბევრი ვერავინ დააბრალებს კაცმა რო თქვას ხო ძალიან ხისტია მაგრამ ნუ ხანდახან იყენებს ხოლმე ესეთ მიდგომებსაც და მათ შორის მტრებზეც იგი ამბობს რომ არის მისი მეგობარი ეს ურთიერთობიდან გამომდინარე ხდება ეხლა გიორგიმ ძალიან საინტერესო თემები წამოჭრა და პრინციპში ეს ინფორმაცია რომ ძალიან გამოსული ინფორმაცია ყირიმზათმობასთან დაკავშირებით ჩვენ ქართულ საზოგადოებაში მე როგორც აღვიქვამ პრინციპში ეს სამწუხაროდ როცა ტრამპის ესე იგი მოწინააღმდეგე მედიები რაღაცას ამბობენ განვიხილავთ ხოლმე რომ ეს აუცილებლად გადმოვიტანოთ ჩვენ და იმის მიხედვით დავიწყოთ მსჯელობა და ეს რო წარმოვიდგინოთ ხო ტრამპის მოწინააღმდეგე მედიებისთვის უკრაინის საკითხი ან ნებისმიერი სხვა საგარეო პოლიტიკური საკითხი ისეთივე მწვავე არის რომ დაუპირისპირდნენ ტრამპს ამის ფრაგლებში როგორც საშინაო პოლიტიკური საკითხები. ამიტომ ისინი რა თქმა უნდა უკრაინის თემასაც და ტაივანის თემასაც გამოიყენებენ ტრამპის აწინააღმდეგოდ. რაც იმას ნიშნავს რომ თუ რაღაცა ინფორმაცია იქნება მათ შორის ერთი ყირიმის აღიარებასთან დაკავშირებით რაც ეხა მაღაზია უარესი რა დაველოდოთ მაგამ მე მაინც გამოვრიცხული მგონია ეხლა ეგ აი მაგალითად ეხა სტივ ვოტკოფის კომენტარი გავვრცელდა მჯერა რომ პუტინი კეთილს ინდისერად მოქმედებს ხო კიდევ ვიმეორებ რა სტივ ვოტკოფს მჯერა კიდევ ვიმეორებ რა ეხლა რომ ეს დიპლომატიური ტესტებია პუტინი შეხვედრა მოსალოდნელია ის ამბობს ვფიქრობ რომ სრულ მასშტაბიანი ცეცხლის შეწყვეტას უკრაინაში რამდენიმე კვირაში მივახცევთ ასე შესწვის რუსეთის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პარტნიორია. უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევის შემდეგ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები შემსუბუქდება. აი ნახეთ როგორი რაღაცა რუსეთის და გიორგიმ რაც ახსენა ეს უმნიშვნელოვანესი თემა რაც უკავშირდება ჩინეთს. ჩემს ეს კარგად უნდა განიმარტოს, იმიტომ რომ დღეის მდგომარეობით ამერიკისთვის რუსეთი აღარ წარმოადგენს იგივე წონის ამოცანას და იგივე წონის გამოწვევას, რაც იყო მაგალითად საბჭოთა კავშირში რეიგანის დროს და სრულიად გასაგები იყო, როცა რეიგანმა ესე ამოიღო მიზანში და მაქსიმალურად შეეცადა მის დასუსტებასა და დაშლას. და დღეის მდგომარეობით დაახლოებით იგივე საშიშროება არის ჩინეთი, რაც რეიგანისთვის იყო რუსეთი. და ეხლა ისა საბჭოთა კავშირი. ეხლა რა დარჩა, ხო? ვითარებას ამწავებს ამ პროცესში რუსეთის არსებობა რეალურად.
რუსეთი რა პოზიცია უნდა დაიკავოს, ხა წარმოვიდგინოთ, რომ საბჭოთა კავშირის დროს ყოფილიყო რაღაცა ძალიან ისა ბირთვული იერარქიის მქონე ძალა, რომელსაც შეუძლია ძალიან დიდი დესტაბილიზაციის გამოწვევა. ჩინეთი. მაშინ. ხო, მაგრამ ხა ხო არ ქონდა ჩინეთს მკვეთრი ანტიდასავლური პოლიტიკა, მაგრამ ჯერ პირიქით ჩინეთს ჭირდებოდა მაშინ, რომ ინვესტიციები წასულიყო ჩინეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე, მსგავსი ტიპის ქვეყანა, როგორც რუსეთი არის დღეს, მაშინ არ არსებობდა. აი მესამე ქვეყანა, რომელიც ამ ესე იგი ორ დიდ ძალას შორის კიდე რაღაცას წარმოადგენს, ხო? ამიტომ დღეისთვის იმისათვის, რომ ჩინეთი განეიტრალდეს, ამერიკელებს უწევთ რუსეთის მიმართ რაღაცა მოფერება და რატო? ეხლა რუსეთს აღარ ამოიღებს და ვეღარ ამოიღებს ამერიკა როგორც თავარ გამოწვევას, იმიტომ რომ ჯერ ერთი რუსეთს იმის ტექნოლოგიებიც კი არა აქვს, რომ თავისი რესურსები აითვისოს და ამერიკა ვეღარც კი უყურებს მას როგორც ეხლა შეიძლება მსვენს მოიჩინოს, რომ ეხლა რას ელაპარაკობენ, ხო ბირთვული სახელმწიფოა და რაღაც, მაგრამ ეხლა ბირთვული სახელმწიფო ომით დაიწყო, ომი არ დაიწყება ბირთვული უახლოეს მომავალში, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა განვიხილოთ იმედია. ინფორმაცია რომ საფრანგეთში მოსახლეობას იმას დაურიგებენ ბუკლეტებს, სადაც კი, მაგალითად ბირთვული ომის შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცნენ. ხო, ეგ წესები კაი. იქნება ახსნილი. ხო, რაც შეეხება, აი რომ გავაგრძელო, ხო, ეს აზრი. რატო არ განიხილავს რუსეთს როგორც ისეთ მძიმე ამოცანად როგორც ჩინეთს, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამერიკას გააჩნია ჩინეთთან 1 ტრილიონიანი სავაჭრო დეფიციტი. მეორე, თუ 20 წლის წინ მსოფლიოს ქვეყნების უმრავლესობა იყო ამერიკის პირველი სავაჭრო პარტნიორი, პროცენტ ამერიკა იყო მათი სავაჭრო პარტნიორი ნომერი პირველი. ეხლა უკვე მსოფლიოს ქვეყნების უმრავლესობის პირველი სავაჭრო პარტნიორი არის ჩინეთი. ამიტომ ამერიკის ეკონომიკას ამ მიმართულებით ძალიან სერიოზული პრობლემები ექნება და უმწვავესი ამოცანა არის ეხლა ჩინეთი მიაყენოს კუთხეში. ნუ აი ეხლა როგორც გიორგი თქვა, ერთ-ერთ ისე იგი საშუალებად განიხილება რუსეთთან დათბობა, მის რესურსების წამოღება, რუსეთი მაინც ნიშნავს დაპირის მიტოვებას უკრაინის, მიტოვების ევროპის. ანუ დაპირისპირებას ფაქტობრივად ტრადიციულ მოკავშირესთან, ევროპასთან. მოიცა ასე ვთქვათ. როდესაც ამერიკა იმიტომ რომ ევროპისთვის თავარ გამოწვევა კვლავ რუსეთი რჩება. კი. ესე გაირკვა, ხო, ამ ომის შემდეგ. მოიცა ასე ვთქვათ, გიორგიეც დავამთავრეთ და მე თუ შეიძლება, ხო? ასე ვთქვათ, თუ ამერიკის შეერთებული შტატები გადავა და გადაერთვება ჩინეთზე, მას ჯერ ერთი იმდენის თავი აღარ ექნება, რომ ორივე შედა დაუპირისპირდეს, მაგის ახლა რესურსი ამერიკას არ აქვს. მას ჭირდება ძლიერი ევროპა, რომელიც ინდივიდუალურად თავისი რესურსებით გაუკავდება რუსეთს. ეხლა ის რიტორიკა, რომ აი ხა რუსეთის, რა ქვია, ევროპა ძალით გააძლიერა ამერიკამ და ესე და ესე სპეციალურად ამბობს ეს რაღაცებს, რომ მათ შეერაღება დაიწყონ, ეს მთლად შორს არა რეალობისგან, იმიტომ რომ ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, აი რა შეიძლებოდა ეთქვა შეერთებულ შტატებს გაეკეთებინა, შეეთავაზებინა ევროპისთვის, რომ მსგავსი სახის 9 ტრილიონიანი შეერაღების გეგმა წარმოადგინა გერმანიას, ხო? ეხლა ამას აკეთებდნენ და ცდილობდნენ ამერიკელები ჰარი ტრუმენიდან მოყოლებული რა. ცივი ომის დასაწყისიდან მოყოლებულაც ევროპამ არ გააკეთა. და დღეს მდგომარეობით აი ტრამპის რიტორიკის მაგალითად დადგა ევროპა იმ გამოწვევის წინაშე, ხა რეალურად რა ისტორიას რო გადავხედოთ, რუსეთის ყველაზე დიდი კოშმარი არის შეერაღებული გერმანია, საერთოდ. ეს საინტერესო მოვლენაა. ისტორიულად ესეა, ხო? და თუ გერმანია მაგას მოახერხებს და ამერიკისგან მწვანეა კანთებული და ეს დემონიზება, რომ გერმანული ნაციზმი ისევ წამოვა და აქამდე რომ დემონიზებული და შეშირის ფარგლებში იყო გერმანია და ვერ ახერხებდა მილიტარიზაციას. ეხლა უკვე ეს აღარ არის. გერმანიას ახლა შეუძლია შეიარაღდეს და რუსეთის დაბალანსება მოახერხოს, მაგრამ ნუ შეუძლია თუ არა, რა ვიცი, კიდე თემა არის რა, ეს მნიშვნელოვანი თემა არის, რაც განსახილველია. ალბათ შეძლებს ამას გერმანია, მაგრამ წლები დაჭირდება. და აი იმ წლების განმავლობაში თავისთავად ხადია ამერიკის შეერთებული შტატების იარაღით დახმარება მიყიდვა ყოველ შემთხვევაში ძალიან დაჭირდება, ხო? და ამიტომ აი გიორგის თქმის არ იყოს, ეხლა არის ძალიან რთული ფაზა, მაგიტოა რომ ყველაფერი დაძაბულად გვესმის და აღვიქვამთ, რაც არის ბუნებრივი სრულად, იმიტომ რომ ეს რაღაცას დავამატებ, თუ შეიძლება ხშირად ამომეხმობენ, რომ ტრამპმა სოფლიო შეცვალა, ცვლის. რეალურად სოფლიო რო შეიცვალა უკვე, მაგიტო გაიმარჯვა ტრამპმა. ანუ მაგის გამო მოიყვანეს ამერიკელებმა ტრამპი. აი რო წარმოვიდგინოთ, თუ 20 წლის წინ სოფლიო ჰეგემონი იყო ამერიკა, დღეს მდგომარეობით ამერიკა ესეთი დონის სოფლიო ჰეგემონი აღარ არის.
როგორც უკვე აღუწერა წეგანის საოცარ საკითხები ჩაანაცვლა სრულიად ჩინეთმა და თუ ამას ამერიკა არ დაუპირისპირდება ის ვეღარ გადარჩება როგორც მსოფლიო ჰეგემონი ანუ ამერიკის მთავარი საგარეო პოლიტიკური ამოცანა დღეს არის ამერიკის გადარჩენა როგორც მსოფლიო ჰეგემონის რეალურად ხდება ეს და ამას ის შეეწირება ეს გადაყვება ну არ ვიცი შეიძლება ჩვენს რაღაცას ხურდაში მივყვეთ ახლა სრულიად შესაძლებელია ეს მაგრამ ну ესეთი რეალობა არის რა სამწუხაროდ ესე ხდება კი ბატონო, ხო, საინტერესოა რა არის აქ ევროპის ამოცანა და რამდენად გაუმკლავდება ის ამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. Așa ჩვენ დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ ჩვენი სტუმრები არიან გიორგი ლაბაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ამერიკის სოფლიობის დოქტორანტი, გიორგი მელაშვილი, ევროპული ქართული ინსტიტუტის დამფუძნებელი. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე პუტინის და ტრამპის სატელეფონო საუბრის შესახებ და იმ შედეგების შესახებ, რაც ამას უაი განცხადებების შესახებ. თუმცა აგერ ხარ რამდენიმე ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, ну თავიდან ადრე გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთს რეალურად არ შეუწყვეტია ცეცხლა კვლავ აგრძელებს დაბომბვას უკრაინის ტერიტორიის, მათ შორის თქვა ენერგეტიკული ობიექტების. ეხლა გავრცელდა ინფორმაცია უკრაინის საზღვრიდან 3000 კილომეტრის დაშორებით რუსეთის ტერიტორიაზე კემეროვოს ოლქში იესკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა იწვის პირველად ინფორმაციას მასზე უკრაინული კამიკაძე დრონებით განხორციელდა თავდასხმა, ანუ უკრაინაც უტევს სიღრმეში 3000 კილომეტრის სიღრმეში ენერგეტიკულ ობიექტებს და შესაბამისად ჯერჯერობით რაღაც თუნდაც რაღაც შეთანხმებაზე საუბარი ალბათ ნაადრებია, ვნახოთ როგორ იქნება ამასობაში, ну ევროპა ემზადება რუსეთთან დაპირისპირებისთვის, ყოველ შემთხვევისთვის მათი პოლიტიკა აქეთკენ არის მიმართული, რომ მომავალში არ გამორიცხავენ ამ დაპირისპირებას და აქტიურად აპირებენ, რომ დაუჭირონ მხარი უკრაინას. როიტერის ინფორმაციით გერმანიის მთავრობა დათანხმდა უკრაინისთვის დამატებით 300 მილიარდი ევროს სამხედრო დახმარების გაცემას, მას შემდეგ რაც კანონმდებლობა მიიღეს ფისკალური ცვლილებების გეგმები. გიორგი, შენ მინდა კითხო, რეკლამამდე ვისაუბრე და დავსვი კითხვების შესახებ. ანუ გასაგებია ამერიკის გეგმები, რომ ამერიკისთვის თავარი საფრთხე არის ჩინეთი და არა რუსეთი, მაგრამ ევროპა დღეს სულ უფრო მეტად საუბრობს, რომ მათთვის თავარი საფრთხე არის რუსეთი. არ გამოვიდა რუსეთთან პარტნიორობა. ამ გზაზე რა ცვლილებებს შეიძლება ველოდოთ? რუსეთი არის მთავარი საფრთხე ობიექტურად, მაგრამ თუ შიგნით ჩავიხედავთ, მან დავინახავთ, რომ კიდე დამატებით საფრთხე არის თვითონ ევროპის არასაკმარისი ინტეგრაცია მათ შორის თავდაცვის საკითხებთან მიმართებით. თუმცა, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, ეს არის კარგად გააზრებული, წინ გადადგმული ნაბიჯები. კომისიამ დღეს გამოაქვეყნა ეგრეთ წოდებული თეთრი ქაღალდი, რომელიც რეალურად გეგმა, white paper-ი, რომლის მიხედვითაც მოხდება ევროპის უსაფრთხოების გაზრდა, საქართველოს არის ახსენების სხვათა შორის ჰიბრიდული საფრთხეების კონტექსტში, ისევე როგორც ზოგადად შავი ზღვის რეგიონი და ამას ემატება კონკრეტულად ორი მთავარი ევროკავშირის დამფუძნებელი სახელმწიფოს პოლიტიკის ცვლილება. პირველი არის საფრანგეთი, რომელიც ყოველთვის ამბობდა, რომ საჭირო არის გარკვეული სტრატეგიული ავტონომია, დეგოლიდან მოყოლებული ფრანგები ყოველთვის ცდილობდნენ, რომ საკუთარი უსაფრთხოება ჰქონოდათ ხელში, მაგალითად საფრანგეთის დაზვერვა სრულიად ავტონომიური არის ეგრეთ წოდებული ხუთი თვალის ალიანსისგან, ბრიტანეთისგან განსხვავებით, რომელიც ამერიკასთან არის ამ ალიანსის წევრი და ზოგადად ატომური იარაღი. თუ ბრიტანული ბირთვული იარაღი გარკვეულწილად დამოკიდებული არის შეერთებულ შტატებზე, საფრანგეთი სრულიად ავტონომიურია, მას გააჩნია საკუთარი ბირთვული პროგრამა, საკუთარი რეაქტორები, საკუთარი ქობინები, საკუთარი სტრატეგიული ბომბდამშენები და ასე შემდეგ. ანუ ამ მხრივ საფრანგეთი სრულიად ავტონომიური. გერმანიაში ტრადიციულად იყო განსხვავებული მოსაზრება, რომელიც უფრო მეტად ეფუძნებოდა ტრანსატლანტიკურ კავშირს, ანუ კავშირს გერმანიასა და შეერთებულ შტატებს შორის, თუმცა დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს დამოკიდებულება ცვლება და გერმანია ცდილობს, რომ დაბრუნდეს იმ ნიშნულებზე თავდაცვის კუთხით, რომელიც არსებობდა გერმანიის ფედერაციული და გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკების არსებობის პერიოდში. ცივი ომის დასრულების შემდეგ გერმანიამ მკვეთრად შეამცირა საკუთარი თავდაცვის ხარჯები, ზოგადად თავდაცვის უნარიანობა, ბუნდესვერის ბრიგადების რაოდენობა განახევრდა თუ იმაზე უფრო ნაკლები გახდა ვიდრე იყო, მაგრამ დღეს სიტუაცია მკვეთრად იცვლება, ევროპა იღვიძებს, ფრანკო-გერმანული ალიანსი, რომლის მთავარი მიზანი და რომელსაც შეუძლია საკუთარ თავზე აიღოს ევროპის უსაფრთხოების უდიდესი ნაწილი აქტიურდება და გერმანიამ დღეს თუ გუშინ უკვე მიიღო ახალი ბიუჯეტის ცვლილებები, რომლის მიხედვითაც
ტრილიონი ევრო. ანუ უბრალოდ წარმოიდგინეთ, რამხელა თანხაზე არის საუბარი. ტრილიონი ევრო მოხმარდება გერმანიის და საერთო ევროკავშირის უსაფრთხოებას. ამ ტრილიონში შედის ინფრასტრუქტურა დაიხარჯება. გააჩნიათ უკრაინას მისცემენ სამ გარკვეულ თანხებს საკმაოდ მალე შეიძლება დაიხარჯოს. დღეს რასაც ჩვენ ვხედავთ, რამდენიმე განსხვავებული მიდგომა არის, ერთი მიდგომა არის, რომ უნდა გაძლიერდეს ევროპა მხოლოდ ევროპული შეიარაღებით, ამას ითხოვს საფრანგეთი და შესაბამისად ბრიტანეთი და ნორვეგია და თურქეთი იქნება გარკვეულწილად გათიშული ამ პროცესისგან, საუბარი არის შეიარაღების შეძენაზე. რატო? იმიტომ რომ ევროპული ფული უნდა დაიხარჯოს ევროპაში. ევროკავშირის წევრ ქვეყნებს გააჩნიათ იმის ინდუსტრიული. ევროკავშირში კი აქვთ იმის ინდუსტრიული პოტენციალი, რომ თავად უძლოვონ საკუთარი უსაფრთხოება. თუმცა სავარაუდოდ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში გაერთიანებული სამეფო რა თქმა უნდა გახდება ბრიტანეთი, რა თქმა უნდა გახდება საერთო ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურის ნაწილი, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ წარმოუდგენელია და ჩვენ ვხედავთ ბრიტანეთის გააქტიურებას. ისევე როგორც ძალიან დიდი ალბათობით თურქეთი. დღეს ევროკავშირში ორი ყველაზე ეფექტიანი ჯარი არის თურქეთი და უკრაინა. შესაბამისად, სანამ გერმანელები მოახერხებენ ბუნდესვერის გამოცოცხლებას, მანამდე საჭირო იქნება სხვა ტიპის ფარი და თურქეთს და უკრაინას თავისუფლად შეუძლიათ, რომ ეს ფუნქცია აიღონ საკუთარ თავზე. ხო, თუმცა ეს თურქეთი ძალიან მიექანება ავტორიტარიზმისკენ, აგერ ახლა სტამბოლის მერი დაიჭირეს, რომელიც 2028 წელს შეიძლება და ყოფილიყო კონკურენტი ერდოღანი. შეიძლება ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ერდოღანმა გადაწყვიტა ამ ნაბიჯის გადადგმა. ის ჭირდება ევროპას, უფრო მეტად ვიდრე ევროპა ჭირდება მას, თუმცა იქ ისეთი არის. ყოველ შემთხვევაში, ორივე მხარის საჭიროება ერთმანეთში არის მკვეთრად გაზრდილი და ამიტომ ერდოღანმა გადაწყვიტა, რომ ბარემ გამოიყენოს ეს გეოპოლიტიკური შესაძლებლობა. არის ეგეთი ხუმრობანარევი სიმართლე, რომ ნებისმიერი გეოპოლიტიკური დაპირისპირებიდან საბოლოოდ გამარჯვებული გამოდის ერდოღანი და ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი წარმატება ჰქონდა. იქნება ეს სირია, სადაც თურქეთსაც მიუაღრესად კეთილგანწყობილი მთავრობა არის. იქნება ეს ლიბიაში, იქნება ეს აზერბაიჯანი, ყარაბაღის საკითხი, რა თქმა უნდა, და სხვა გეოპოლიტიკური გამოწვევები. მოკლედ, შესაძლებლობა ევროპას გააჩნია იმის ადამიანური რესურსი, პოტენციალი, ინდუსტრიული ბაზა, რომ უზრუნველყოს საკუთარი უსაფრთხოება, ერთი, და მეორე ისინი ნამდვილად აპირებენ, რომ ამისკენ გადადგან ნაბიჯები. საქართველოს ამ შემთხვევაში აქვს შესაძლებლობა, რომ გახდეს ამ ახალი ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურის ნაწილი, ან მეორე ვარიანტი არის გახდეს რუსეთის ნაწილი. სხვა ალტერნატივა ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად არ გვაქვს. ხო, კი ბატონო, ჩვენზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, მანამდე შენ მითხარი, შენი აზრი აი ამ ევროპის მიმართულებით ძვრებზე, კი ამბობდი წეღა, რომ შეიძლება ეს იყოს ტრამპის დამსახურება, კი ბატონო, ერთადერთი სიკეთე ამ ყველაფერს რაც შეიძლება მოიტანოს, თუმცა რამდენად იყო ეს განზრახვა ტრამპის, ეგ მეორე საკითხია სხვათაშორის. კი, არა, მე მიმაჩნია, რომ ამერიკელებს სურთ და ამერიკელებს სჭირდება ძლიერი ევროპა ყველა შემთხვევაში. ეხლა რაც არ უნდა JD Vance ჩავიდეს და ეხლა რაღაც დატოქსები დაიწყოს, ხო, მიუხედავად კონფერენციის მაგალითს. ამერიკის შეერთებულ შტატებს არ გააჩნია და არ ყავს სოფლიოში ისეთი ძალა, რომელიც იდეოლოგიურად მასზე ესე ახლოს არის, როგორც ევროპის სახელმწიფოები არიან. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამერიკა ეხლა საუბარი ეხლა როგორც ვთქვი, ტარიფებთან დაკავშირებით სულ იქნება. და ის რომ თქვა რაღაც ტარიფი დაადო ევროკავშირს და ეუბნება რომ თქვა ვისკიზე ტარიფი ჩამომიწიეთ თორე ღვინოზე ტარიფს მოგიმატებ, ეს არ არის ახლა ისეთი დონის ხისტი გამოვლინება, რომ ღირებულებითი კონფლიქტი იყოს, ხო? აი ღირებულებითი ურთიერთობა ამერიკას და ევროპას შორის ეს მუდმივად გაგრძელდება და ამერიკას ფიზიკურად არ გააჩნია ასეთი ალტერნატივა მსოფლიოში და მას თუ სჭირდება დღემდე ჯერ კიდევ რომ ჰეგემონი იყოს და ეს სჭირდება მას რა თქმა უნდა ევროპის იქით ისედაც არ აქვს იდეაში მას გზა. აქედან გამომდინარე იმის ხმა შეიძლება რომ რა თქმა უნდა ამერიკას საწყობს რომ ევროპა ძლიერი იყოს. და ეხლა ამერიკელები ამას აი გავიხსენოთ ჩვენ რა, იგივე ტრამპის მაგალითი გავიხსენოთ, თუ გავხსნათ აი მერკელის და ტრამპის დიალოგი, როცა ხოჭოს ეხლა გუშინ დღეს დილით დაიდო ინტერვიუ და ეგეც ახსენა რომ მე ვიყავ ის ადამიანი, რომელიც ჩრდილოეთი ნაკადი ორის თემა ამოვწია, მისი შეჩერება დავიწყე, სანქციები დავადე, ჩვენამდე ეს პროექტი საერთოდ არავის არ ახსოვდა და
რუსეთისთვის ეს უდიდესი პროექტიაო, ესეთი განცხადება გააკეთა, ხო? რაშიც გერმანელებმა ძალიან დიდი თანხები დახარჯეს, გამდიდრეს მათ შორის რუსები, მათ შორის უკრაინას ზე თავდასხმის შემდეგ რაც რუსეთმა განახორციელა, მაგ დროსაც საკმაოდ დიდ თანხებს უხდიდნენ რუსეთს, თუმცა საბედნიეროდ და ეს უნდა აღინიშნოს ყველა შემთხვევაში სკეპტიკოსებისთვის, რომლებიც ძალიან ბევრია ქართულ საზოგადოებაში, რომ ევროპა მაინც რუსულ გაზს ყიდულობს და რუსულ ნავთობს ყიდულობს. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს რაღაც 1-2 ქვეყანა, რომელიც ამას აკეთებს, მაგრამ სისტემური ხასიათიდან გამომდინარე, ევროპის მიერ ნავთობის და გაზის შეძენის წილმა იკლო შედარებაც კი არ შეიძლება, ესე ვთქვათ რა. ესე იგი, დღეში დაახლოებით მილიარდს აძლევდნენ რუსეთს და გასული წლის, ესე იგი, იანვრის მდგომარეობით ეს არის ჩამოსული 50 მილიონზე კიდევ უფრო დაბლა, რო წარმოვიდგინოთ. აი, რამხელას 20-ჯერ შემცდა დაახლოებით. რაც იმ სკეპტიკოსების, რომლებიც ამბობენ, რუსეთი დიადია და მაინც ყოლა სჭირდება, ეს აშკარა არგუმენტია, რომ ეს არ არის რეალურად. შეუძლია ევროპას რუსეთისგან, ესე ვთქვათ, გადახვევა და ამაში სხვადასხვა მას დაეხმარა შეერთებული შტატები და ამერიკა დღემდე მზად არის, რომ იქნება ეს ნებისმიერი სახის გაზი თუ ნავთობი მას მიაწოდოს. ეხლა ტრამპის ადმინისტრაცია, რომელიც უფრო ზვირი გამოდის, ხო ხარ? უფრო ზვირი ყველავანიანში გამოვა, რა თქმა უნდა, მას ეკონომიკას აფერხებს. მათ პირველ რიგში რუსეთიდან იმიტომ სურდათ გაზის შეძენა, რომ ეს ენერგიის ფასს აკლებდა და ჩვენ შეგვიძლია ის ვთქვათ, რომ ეს ტრამპის მიდგომა აი იგივე ენერგიასთან დაკავშირებით, რაც მის ესე ვთქვათ იდეოლოგიზირებული არ არის და თუ აქვს ქვეყანას ენერგია და აქვს ეს რესურსი, ის მიიჩნევს, რომ ქვეყანამ ეს რესურსი უნდა მოიპოვოს, ხო? განსხვავებით იგივე მისი ოპონენტებისგან, რომლებიც წინა 4 წლის განმავლობაში ამას არ აკეთებდნენ და ამიტომაც ნავთობის ფასი ძალიან გავარდა, რაც რუსეთს დაეხმარა. ამდენად ეს პოზიტიური ნაწილია რესპუბლიკელების და მე მიმაჩნია, რომ იგივე ევროპის შემთხვევაში ამის სწორად გამოყენება შეიძლება. ხო, ამდენად ეხლა გიორგი რაც აღნიშნა შეერაღებასთან დაკავშირებით, კიდე გავიმეორებ რა, ეხლა რა შეიძლებოდა უფრო კოშმარული რუსეთისთვის, ვიდრე გერმანიის გადაიარაღება. ნუ გერმანელებს დღემდე გააჩნიათ ეს თვით გამორკვევის და ნაციონალისტური მიდგომები და ისინი უარს არ იტყვიან იმაზე, რომ გერმანიის ჯარი, გერმანიის არმია კვლავ იყოს ზეცხოვაშორის ერთი ხუმრობით თქვა ერთმა, ესეთი სახის მატება, ვაიმარი რომ მესამე რაიხად გადაიქცა, არ ყოფილა გერმანიაში, ხო, ეხლა მეოთხე რაიხი ღმერთმა გვაშოროს საერთოდ, მაგრამ საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ის რომ ევროპელები ამ მიმართულებით იწყებენ მუშაობას და განვითარებას, ეს ძალიან პოზიტიური სიგნალია და ჩვენთვის ხო, მე პირადად მიმაჩნია ჩვენ შემთხვევაში, რომ კი ბატონო. ამერიკასთანაც შეიძლება გარკვეული ურთიერთობა დღემდე თუ თავრობა იქნება ეს თუ ოპოზიცია სწორად იმუშავებს, მაგრამ ნახოთ როგორ განვითარდება. მე ეს მგონია ყოველ შემთხვევაში. ხო, და მოდი ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა ამერიკასთან და ევროპასთან საქართველოს ურთიერთობით, რა პერსპექტივას ხედავთ ამ მიმართულებით. ეხლა მაგალითად ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი მაგა ბოჯორიშვილი შეხვდა ამერიკის ელჩს, ხოლო ამერიკის ელჩი შეხვდა მას, ამაზე დიდი ამბავი ჰქონდათ. ეხლა ერთ-ერთ კონფერენციაზე შეხვდა ტულსი გაბარდს, ორში მასთან ერთად ფოტო გადაიღო. ქალბატონმა მაკამ და ამაზეც დიდი ამბავი აქვს ხელისუფლების პროპაგანდისტულ მედიებს, რომ აი ამერიკის ახალი ადმინისტრაცია გველაპარაკება. გვაღიარებს და შესაბამისად შეიძლება რაღაც დავლაგდეთ. ეს რამდენად შესაძლებელია. გიორგი, შენგან დავიწყე. მე მინდა კითხო, შეგიძლია გამახსენო ვის შეხვდა ამერიკის ელჩი ბოჭორიშვილთან შეხვედრის შემდეგ? მე სალომე ზურაბიშვილი. ანუ მე მგონი სრულიად გასაგები არის ამ შემთხვევაში ახალი ადმინისტრაციის გზავნილი, რომ ისინი ელაპარაკებიან ორივე მხარეს. საქართველოში დღეს არის ერთი მხარე ქართული ოცნება თავისი წარმომადგენლით ბოჭორიშვილის სახით და მეორე მხარე არის ჯანსაღი ნაწილი ქართული საზოგადოების, რომელიც იბრძვის ამ ქვეყნის დემოკრატიული და ევროპული მომავლისთვის, ანუ სალომე ზურაბიშვილი. შესაბამისად, ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ქართული ოცნებისთვის რამენაირად ეს იყო გამარჯვება დიპლომატიური, პირიქით კიდევ ერთხელ იყო ხაზგასმა ვის ელაპარაკება ამ ქვეყანაში შეერთებული შტატები. ეს უფრო გზავნილია იყო ასევე ქართული ოპოზიციისთვის, რომელმაც დღემდე ვერ მოახერხა ნორმალური კოორდინაციის შექმნა. იმედი მაქვს, რომ ადრე თუ გვიან ამას მოვესწრებით, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ჭირდება დღეს
საქართველოს შეიძლება ის იყოს არა რაღაცა ჰომოგენური გაერთიანება, ყველა ერთი ნომრით, ყველა ერთი პარტიით, არამედ უბრალოდ სიღრმისეული კოორდინირება, რაც ნამდვილად აუცილებელი არის და რაც უფრო მალე გაიაზრებს ამას ჩვენი ოპოზიციური სპექტრი, მით უფრო უკეთესი იქნება ეს ჩვენი ქვეყნისთვის. პრინციპში იგივეს ელოდება ჩვენგან ჩვენი დასავლელი პარტნიორები, გინდა ევროპელები, გინდა ამერიკელები. თუ არსებობს ოპოზიცია, თუ ოპოზიციის გზავნილები, რომ დღეს წდება საქართველოს ბედი არის სიმართლე, ამ შემთხვევაში ყველა ელოდება, რომ ეს ოპოზიციური ფრაქციები მოახერხებენ საკუთარი ვიწროპარტიული ინტერესების გვერდზე გადადებას, საკუთარი ეგოების ასევე გვერდზე გადადებას და კონსოლიდაციისკენ ნაბიჯების გადადებას. ყოველ შემთხვევაში კოორდინაცია მაინც უნდა შეძლოს. ამაზე არის დამოკიდებული პრინციპში ჩვენი მომავალიც, ანუ ქართულ ოცნებას დღეს აღებული აქვს დისტანცირების კურსი, აღებული აქვს ავტორიტარიზმის გაღრმავების კურსი და ერთადერთი შესაძლებლობა ამ კურსით ევროკავშირის წევრები ჩვენ ვერ გავხდებით. ძალიან ნათლად გითხრა ეს ევროპულმა საბჭომ, ძალიან ნათლად გითხრა ეს ევროკავშირის წევრმა მთავარმა სახელმწიფოებმა, რომლებიც რეალურად იღებენ გადაწყვეტილებებს, იქნება ეს გერმანია, საფრანგეთი, პოლონეთი, შემიძლია გავაგრძელოსია და ერთადერთი ქვეყანა, რომელთანაც ოცნებამ მოახერხა შედარებით ნორმალური ურთიერთობის დამყარება, ეს არის უნგრეთი, რომელიც ევროკავშირის შიგნით აღიქმება როგორც პრორუსული ძალების მთავარი ბასტიონი და რომელსაც ცოტა ხნის წინ ზუსტად შეერთებულმა შტატებმა რუბიოს სახით სთხოვა რუსეთზე სანქციების დაწესების ხელის არ შეშლა. ასე რომ ეს პროცესი აქტიურად მიდის, თუ ქართული ოცნება გადაწყვეტს, რომ მას აინტერესებს საქართველოს მომავალი, ჩვენი ნორმალური განვითარება, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პოლიტიკური კრიზისი უნდა განიმუხტოს, ახალი საინტერესოა ჩვენთვის ეს რა გზავნილი ჩამოუტანა ელჩმა ამერიკიდან ჩვენს ხელისუფლებას, იმიტომ იქ საერთოს განცხადებაში თვალსახეზე იყო ნათქვამი, რომ ის ფაქტობრივად მივიდა იმისთვის, რომ გზავნილები გადაეცა პირობები, ის პირობები, რაც საჭირო იმისთვის, რომ ამერიკასთან გაუმჯობესდეს ურთიერთობა. თუმცა, ხელისუფლება ამბობს, რომ აი ახლა ბურთი ამერიკის მოედანზეა, ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ეს ფრენად ამერიკის გადასაწყვეტია, იმიტომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ. და ჩვენ არაფერი არ გაგვიუარესებია და ახლა თვითონვე უნდა გავაუმჯობესოთ. ეს რა თქმა უნდა, არანაირად არ არის რეალობა, რეალობა ჩვენ ვიცით. პრინციპში იმ შეხვედრას არც მე არ დავსწრები ვარ, არც მერაბშენ, არც ნიუ-იორკი, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ. ამ ადმინისტრაციას აქვს პრიორიტეტი ირანი. კობახიძე იყო ირანში ტერორისტული ორგანიზაციის სხვა წევრებთან ერთად. მისაღები იქნება ეს შეერთებული შტატებისთვის თუ არა? მაყურებელმა გადაწყვეტოს. შეერთებული შტატებისთვის პრიორიტეტი არის ჩინეთი. ქართული ოცნება ყველანაირად ცდილობს, რომ გააღრმავოს ჩინეთთან ურთიერთობები. მისაღები იქნება ეს შეერთებული შტატებისთვის თუ არა? აქაც მე მგონი მაყურებელს თავად შეუძლია ძალიან მარტივად განსაჯოს. დემოკრატია შეიძლება ამ ადმინისტრაციისთვის მთავარი ფუნდამენტური პრიორიტეტი არ იყოს, მაგრამ ქვეყნის შიდა სტაბილურობა, დემოკრატიული ინსტიტუტები და ზოგადად საქართველოს ნორმალური განვითარება შეერთებული შტატებისთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში უზარმაზარი დახმარება იყო ჩადებული ამ წლების განმავლობაში და არანაირი ინტერესი ან სურვილი, რა თქმა უნდა, არ აქვს შეერთებულ შტატებს, რომ ეს დაიკარგოს. და ბოლო, მეოთხე ეს არის ანაკლიის სპორტი, სადაც ცოტა ისეთი საინტერესო არის ანაკლიის სპორტის განვითარება და ამ საკითხის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ტრამპის პირველი ადმინისტრაციის დროს მან გამოაგზავნა საქართველოში საკუთარი წარმომადგენელი პომპეო, სახელმწიფო მდივანი, რომელმაც პირდაპირ გააჟღერა ანაკლიასთან დაკავშირებული გზავნილება. შემდეგ ანაკლიამ დაეშენებინა ერთ-ერთი კონსორციუმის წევრი იყო BlackRock-ი, უზარმაზარი ამერიკული კორპორაცია, რომელმაც ეხლა შეისყიდა პანამის პორტები, რომელიც ასევე იყო პრობლემა. BlackRock-ი ოცნებას გამოცხადებული ყავს. რომელიც გამოცხადა ომის პარტიას. მხრივ და მეორე მხრივ ანაკლიდან განდევდა. კი ბატონო, მოკლედ მითხარი შენ. სულ ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი, და პერსპექტივას ხედავ ტრამპის და ამ ხელისუფლების ოცნების ურთიერთობას. ხო, გიორგი საკმარისად ჩამოთვალა იდეაში, თუმცა რა თქმა უნდა, პირველ რიგში რასაც ამერიკელებს ჩემს ცნობილია გარკვეული მიმართულებებით, რომ პირველ რიგშიაც ამერიკელები ვერ პატიობენ ქართულ ოცნებას, ეს არის რა თქმა უნდა ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულება და სხვათა შორის ირანის მომენტი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ გუშინ წინ ამერიკაში არ შეუშვეს ერთ-ერთი უნივერსიტეტის დოქტორი
რომელიც იყო ჩასული ნასრალი, ხო? გიორგი რა ქვია იმას? ნასრალას დაკრძალვაზე, ხო? ჩვენ დანაშაუშვეს? ეს ადამიანი აშუქებს შეერთებულ შტატებში. ეხლა წარმოვიდგინოთ რა განწყობებია იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ამას დაკრძალვებზე და გაპრეზენტებაზე ამ ხალხთან ერთად დადიოდა, ხო? ამდენად ეხლა ეს ძალიან მწვავე არის მოკლედ რა ამერიკელების მხრიდან ამ ჰამასის, ჰეზბოლას, ირანის საკითხების აღქმა. და ამდენად მე ის განცხადება, რომელიც ამერიკის ხელისუფლებამ დაწერა, რომ ჩვენ ველოდებით რა ნაბიჯებს გადადგამენ ქართული ოცნების მხრიდან, ეს ამის ხაზგასმაა, რომ არა ქართული ოცნება როგორც იძახის შემხედარ ნაბიჯებს ელოდებიან ამერიკიდან, არამედ აქეთ ელოდებიან პირიქით, რადგან მათ დაარღვიეს ის ურთიერთობის პრინციპები, რაც სტრატეგიული პარტნიორობიდან გამომდინარე იყო, მათ დაარღვიეს ის პრინციპები, რაც 30 წლის განმავლობაში ძლდებოდა და ეხლა თვითონვე უნდა რაღაცნაირად ჩასვან ამ ჩარჩოებში. ეხლა ამერიკა ამას ვერ ჩასვავს ჩარჩოებში, რა თქმა უნდა, ვერ შეეგუება იმას, რომ ამდენი ესე აქციების დარბევები ხდება წარმოუდგენელი ფორმებით და ასე შემდეგ. ამიტომ ხო, ყველა შემთხვევაში პირველი ნაბიჯი უნდა გადადგას მადლობა დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ გიორგი ლაბაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ამერიკის ცოდნებების დოქტორანტი, გიორგი მელაშვილი, ევროპულ ქართულ ინსტიტუტის დამფუძნებელი. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა რეზიუმე, მე ხვალამდე გემშვიდობებით.